საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში თამბაქოს მოხმარება იგრძელება. მთავრობის კიდევ ერთი ინიციატივა ამჯერად სიგარეტისა და ალკოჰოლის მოხმარების შემცირებას უკავშირდება. კანონში ცვლილებები მზადდება და კონტროლი ამ პროდუქტების მოხმარებაზე სავარაუდოდ გამკაცრდება. სად და რა ფორმით ამუშავდება ახალი რეგულაციები, ეს თვის ბოლოს გახდება ცნობილი. წარდგენილი იქნება შესაბამისი ცვლილებების პროექტი დაახლოებით 6-7 კანონში. იმ კანონპროექტების მიხედვით, რომელზეც 9 მინისტრი პრემიერთან ერთად მუშაობს, თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება საქართველოში უნდა შემცირდეს. პროექტის თანახმად, რომელიც დასრულებული ჯერ კიდევ არ არის, თამბაქოს მოხმარება, რეკლამირება, შეძენა და რეალიზაცია მკაცრად შეიზღუდება. გამკაცრდება ადმინისტრაციული კონტროლის და კანონდამღვრევები გაზრდილ ჯარიმებს გადაიხდიან. მეტი ინფორმაციის მიწოდებას თამბაქოს ზიანის შესახებ მოსახლეობისადმი, განსაკუთრებით ახალგაზრდობისადმი, ორსული ქალბატონებისადმი, ბავშვებისადმი და ადმინისტრირების გამკაცრებას და თქვათ სანქციების გამკაცრებას იმ დარღვევების მიმართ, რაც დღეს უკვე კანონმდებლობაში გაწერილია. შეცვლილი კანონით მკაცრად გაკონტროლდება თამბაქოს მოხმარება სკოლებში, საავადმყოფოებსა და სხვა საჯარო დაწესებულებებში. მაქსიმალურად იქნება დაცული პასიური მწველების ინტერესებიც. კანონში ცვლილებების მიზეზებზე დღეს პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა. ჩვენ პირველ ეტაპზე დავეხმარებით მაქსიმალურად ძველებს სხვადასხვა მეთოდებით, რომ მათ უარი თქვენ. დამოუკიდებლად გამკაცრდება კონტროლი ადგილებში, ისეთ ადგილებში, სადაც სიგარეტის მოწევა იქნება აკრძალული, გაიზრდება ალბათ ესეთი ადგილების რაოდენობა და მისი კონტროლიც. საქართველოს თითქმის პირველ ადგილზე იმ ქვეყნებს შორის, ძალიან მაღალ რეიტინგში იმ ქვეყნებს შორის, რომლის მოსახლეობაც იღუპება მაღალი არტერიული წნევის შედეგად. 2013 წელი ჩვენმა ჯანდაცვის სამინისტრომ გამოაცხადა მაღალ არტერიული წნევასთან ბრძოლის წლად. შეზღუდვების ჯერჯერობით მხოლოდ რამდენიმე დაწესებულებაში მოქმედებს. ზოგან მოწევა აკრძალულია, ზოგ ადგილებში მწეველი და არამწეველი სტუმრებისთვის ტერიტორია ორ ნაწილად არის გაყოფილი. უნდა გქონდეს მომხმარებელს არჩევანი, თუ უნდა შევა მწეველთა ზონაში, თუ არ უნდა და შევა არამწეველთა ზონაში და თავისთვის კარგად ისი ამონებს და არ შეაწუხებს სხვისი გამონაბოლქვ. ჯერჯერობით უცნობია რა ფორმით შეიზღუდება ჭარბი ალკოჰოლის მოხმარება მცირეწლოვანებისთვის. ამაზე პრემიერის ხელმძღვანელობით სავარაუდოდ შემდეგ კვირაში სპეციალური კომისია იმსჯელებს. ყველაზე მსხვილ ალკოჰოლურ კომპანიაში აცხადებენ, რომ ცვლილებების შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. თუმცა ამბობენ, რომ არსებულ კანონს კომპანიაში მკაცრად იცავენ. ჩვენს მაღაზიათა ქსელში ძალიან მკაცრად რეგულირდება და ამის შემთხვევა არ არსებობს, რომ 20 წლამდე ასაკში გაიცეს ალკოჰოლი და ამაზე მეტად გამკაცრება თუ კი ამას შექმნის სახელმწიფოს საჭიროდ რომ დარეგულირდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას მხოლოდ მივესალმებით. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციების მონაცემებით საქართველოში 14-16 წლის სკოლის მოსწავლეების 16% აქტიური მწეველია. გაახალგაზრდავებულია თამბაქოს პირველი გასინჯვის ასაკიც, რომელიც არსებული მონაცემებით 9 წელზე ნაკლებია. პასიური წევის შედეგად კი ყოველწლიურად 3000 ადამიანი იღუპება.